გამარჯობა, მე ვარ ვაჟა IT გუნდიდან. დღეს უნდა გესაუბროთ კლაუდზე, რა არის ეს ტექნოლოგია და როგორ აპირებს საქართველოს ბანკი ამ ტექნოლოგიების საშუალებით თავის სისტემები კიდევ უფრო მდგრადი და წარმადი გახადოს. ჩემი თემა ოდნავ ტექნიკური არის, ამიტომ შევეცდები რომ ასე ვთქვათ, ეს ტექნიკური პრეზენტაცია უფრო ხალისიანად მოგიყვეთ, ამიტომ პირველ რიგში მოგიყვებით ჩვენ შესახებ. ჩვენ მუშაობთ Agile Delivery მოდელის პრინციპით, რომელიც გაერთიანებულია 11 tribe-ით. Tribe-ში არიან cross-ფუნქციური სკოდები. სკოდები არიან ორიენტირებული კონკრეტული პროდუქტის განვითარებაზე. როგორც ხედავთ, ჩვენს გუნდში არის ტექნოლოგიური tribe-ი, data tribe-ი, digital tribe-ი და სხვადასხვა პროდუქტების წილში გაერთიანებული tribe-ები. ჯამში 7-ზე მეტი tech თანამშრომელი ყავს, 11 tribe-ი და 85 სკოდია, რაც საკმაოდ დიდი რიცხვი არის ჩვენი ქვეყნის მასშტაბისთვის. ჩვენი პარტნიორები არიან ისეთი ტექნოლოგიური კომპანიები, როგორიც არის Microsoft-ი, Oracle-ი, VMware-ი, HP, Dell-ი, F5 და ასე შემდეგ. ზოგიერთი მათგანი სხვათაშორის დარბაშია და მაქედან მიესალმები მათ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი ერთგული პარტნიორები ხართ ამდენი წლის განმავლობაში. ვიყენებთ ისეთ ტექნოლოგიებს, როგორიც არის Java, JavaScript-ი, Angular-ი, .NET-ი, R-ი, Python-ი, PLSQL-ი, პრაქტიკულად ყველა სტეკი გვაქვს ჩვენს არსენალში, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ ნებისმიერ ტექნოლოგიაზე ძალიან სწრაფად და ხარისხიანად შევქმნათ პროდუქტები. კიდევ უფრო რომ ჩავშალოთ რიცხვებში, თუ რას წარმოადგენთ, 60,000 ცვლილება განახორციელა ჩვენმა დეველოპერებმა წლის განმავლობაში ყველა გარემოზე, რაც დაახლოებით 160 ცვლილება არის დღეში. 12 პეტაბაიტი ქსელის ტრაფიკი გაატარეს ჩვენმა ქსელურმა მოწყობილებებმა. ამ პერიოდის განმავლობაში 400 წელი შეგეძლოთ. ამ ტრაფიკით შეგეძლოთ 400 წელი გაყურებინათ Netflix-ზე HD გაფართოებით ფილმებს. 160,000 წუთი ისაუბრეს ჩვენმა კოლცენტრის ოპერატორებმა ჩვენს მომხმარებლებთან. ამ პერიოდში 3 მილიონი ჯერ შეგეძლოთ მოგესმინათ ჯონ ლენონის სიმღერა. 300 ტერაბაიტით გაიზარდა ჩვენი სტორიჯი მხოლოდ 2021 წელს, რაც დაახლოებით 31 მილიონი სურათის ტოლფასია და რაც ყველაზე საინტერესოა, მხოლოდ მონაცემთა ბაზაში 2 მილიონი არის ჩვენი კოდის ხაზების რაოდენობა, რაც 345-ზე უფრო მეტია, ვიდრე ჰერმან მელვილის მობიდიკი. რა არის ჩვენი IT გუნდის მისია? ჩვენი IT გუნდის მისია არის თანამშრომლებს და მომხმარებლებს მივცეთ შესაძლებლობა გამოავლინონ სრული პოტენციალი ტექნოლოგიების საშუალებით. როგორ გვინდა რომ ამ შედეგს მივაღწიოთ? რა ტექნოლოგიური პილარები გვაქვს ამისთვის? პირველ რიგში უნდა ვიყოთ პროდუქტიულები, ეფექტურები, უნდა ვიყოთ ხელმისაწვდომები 24/7-ზე, უნდა შეგვეძლოს მარტივი მასშტაბირება დატვირთვასთან ერთად და უნდა ვიყოთ უსაფრთხო და ასრულებდეთ ყველა რეგულაციას. ამ მისიას, რა თქმა უნდა, საკმაოდ ბევრი საინტერესო გამოწვევები შეიძლება გქონდეს. გამოყოფთი 4 ყველაზე დიდ გამოწვევას. პირველი, ეს არის დიდი ინფრასტრუქტურა და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ჩვენი ინფრასტრუქტურა, შესაძლოა ამ გამოწვევებში, ამ ასე ვთქვათ, მისიაში ხელი შეგვიშალოს. რატომ? იმიტომ რომ დიდი ინფრასტრუქტურა არის საკმაოდ მოუქნელი, ძნელი არის მისი მასშტაბირება და ძნელია წარმადობის შენარჩუნება. როგორც წინა გვერდებზე ვახსენე, ჩვენი გუნდები მუშაობენ კონკრეტული პროდუქტის ჭრილში, თუმცა არსებობენ პლატფორმები, რომელსაც ყველა გუნდი ერთდროულად იყენებს, რაც ზრდის დამოკიდებულებებს. ესეც ერთ-ერთი გამოწვევაა. და რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი გამოწვევა ესაც legacy სისტემები და მონოლითური არქიტექტურა. ჩვენ ვართ უნიკალურები იმით, რომ დაახლოებით 20 წლის განმავლობაში საკუთარი ძალებით ვანვითარებდით ჩვენს core სისტემას, რომლის დიზაინიც 20 წლის წინ შეიქმნა და აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს, რომელიც 20 წლის წინ ჰქონდა. ეს იყო 500-მდე ბანკის თანამშრომელი და ეს სისტემა უნდა მუშაობდეს მაგალითად დილის 10 საათიდან საღამოს 18 საათამდე. თუმცა იმავე სისტემები და იმავე პლატფორმები ჩვენ მოახერხეთ ის, რომ შემდეგი 20 წლის განმავლობაში მილიონობით ადამიანს მივეც საშუალება გამოეყენებინათ ჩვენი სერვისები და პლატფორმები სწრაფად და ხარისხიანად. თუმცა ხვდებით, რომ ეხა ცვლილებების დროა, ხვდებით, რომ საკმაოდ იცვლება ტრენდები და ახალი ტექნოლოგიები შემოდის და გვინდა ჩვენი სიამაყე მონოლითური არქიტექტურა შევცვალოთ და უფრო თანამედროვე და კარგი გავხადოთ. რა არის ამ გამოწვევების ამონახსნი? პირველი და ასე ვთქვათ, უმთავრესი, ეს არის კლაუდი. რა არის კლაუდი? კლაუდი არის კომპიუტერული სერვისის on demand მიწოდება, რომელიც დაფუძნებულია pay as you go პრინციპზე. კლაუდის მაგალითი შეიძლება იყოს ელექტროენერგია. მაგალითად, ელექტროენერგიას ჩვენ ვიღებთ როგორც სერვის, ის მიიღება და ჩვენ არ გვაინტერესებს საიდან მიიღება, ჩვენ მას ვიყენებთ ჩვენი ბიზნეს ამოცანებისთვის და როგორც ასე ვქოთ, კლაუდის მაგალითი შეგვიძლია ელექტროენერგია წარმოვაჩინოთ. რო შევხედოთ კლაუდის ისტორიას, ისეთმა ტექნოლოგიურმა კომპანიებმა, როგორც იყო Amazon-ი, Google-ი, Microsoft-ი და Oracle-ი 2000-იანი წლების დასაწყისიდან დაიწყეს ამ ტექნოლოგიების განვითარება და ეხლა მათი ბიზნესის ერთ-ერთი მთავარი შემოსავლის წყაროა.
რა რეაქცია იქნება ჩვენ თანამშრომლებს თუ ვთხოვთ ჩვენი ამ დიდი მონოლითის გატანას cloud ინფრასტრუქტურაში? წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენი მონოლითი ეს არის დიდი ციგნების თარო, ძალიან ბევრი ციგნით, ძალიან ძიმე ციგნებით და რა თქმა უნდა ძალიან რთულია და სარისკოა ამ თაროს ერთი ადგილიდან მეორე ადგილში წაღება, იმიტომ რომ შეიძლება კარებში არ გაგვეტიოს, კიბერზე დაგვივარდეს, ციგნები დაცვივდეს. თუმცა თუ ჩვენ ამოცანას გავამარტივებთ და მხოლოდ თითო-თითო წიგნს წავიღებთ ერთი ადგილიდან მეორე ადგილას, ეს იქნება გაცილებით უსაფრთხო, გაცილებით მარტივი და გაცილებით მდგრადი ჩვენთვის, ჩვენი თანამშრომლებისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი მომხმარებლებისთვის. კონკრეტულად ერთი წიგნი, ეს არის მიკროსერვისის ანალოგი. მიკროსერვისი, ეს არის software design pattern-ი, რომელიც ორიენტირებულია კონკრეტულ ბიზნეს ამოცანაზე. ის არის ძალიან მარტივი, ერგება ნებისმიერ გარემოს და საკმაოდ მარტივია მისი როგორც deployment-ი, ისევე ტესტირება. რა ოპერატესობები აქვს მოკლედ ამ არქიტექტურას? მაგაზე მოგიყვებით ცოტას. პირველ რიგში ეს არის მაღალი პროდუქტიულობა, რაც გვაძლევს, რომ ძალიან ჩქარა და მარტივად შექმნათ კარგი პროდუქტები, ხარჯის ეფექტურობა, იმიტომ რომ ვიხდით მხოლოდ იმას, რასაც ვიყენებთ, უსაფრთხოება და შესაბამისობა, იმიტომ რომ დიდი ვენდორები ასე ვთქვათ, secure by default-ად აწყობენ თავის პლატფორმას, პროცესების მიმართ დამოუკიდებლობა, ვინაიდან ეს არის მიკროსერვისული არქიტექტურა და თითოეულ გუნდს შეუძლია დამოუკიდებლობა თანამითაროს თავის პროდუქტები, პარტნიორებისგან დამოუკიდებლობა შეგვიძლია ნებისმიერ გარემოზე, ნებისმიერ სისტემაზე ჩვენი კოდის დადება, მოქნილობა და მარტივი მართვა. რას ვაკეთებ ჩვენ საქართველოს ბანკი, რომ გამოვიყენოთ მიკროსერვისული არქიტექტურა და cloud-ი? პირველ რიგში მოგიყვევი DevOps-ის შესახებ. დაახლოებით 4 წლის წინ დავიწყე DevOps მიმართულების განვითარება ბანკში, რაც გულისხმობდა IT პროცესების ავტომატიზაციას, ტესტირების ავტომატიზაციას, კონტეინერებს და კუბერნეტის. უფრო დეტალურად მოგიყვევით კონტეინერებს და კუბერნეტიზე 1-2 სიტყვით. რა არის მოკლედ კონტეინერები? კონტეინერი ეს არის package-ი, რომელიც შეიცავს როგორც კოდს, ასევე ყველა იმ საჭირო environments, რომელიც ჭირდება კოდს ნებისმიერ გარემოზე გასაშვებად. ის არის ძალიან მარტივი და ავტომატიზირებული. ხოლო კუბერნეტისი, ეს არის Google-ის მიერ შემუშავებული ტექნოლოგია, რომელიც მართავს კონტეინერებს და მისი ოპერატესობა არის ის, რომ მას შეუძლია დატვირთვასთან ერთად ავტომატურად შექმნას აპლიკაციები, შემცირებასთან ერთად კი შეამციროს. ის არის ძალიან მოქნილი და ძალიან სწრაფი. ჩვენ საქართველოს ბანკი ვიყავით რეგიონში ერთ-ერთი პირველები, რომელმაც ორ დამოუკიდებელ data center-ში ავაწყეთ კუბერნეტისი და ჩვენ და დამოუკიდებლად ჩვენი აპლიკაციები ერთ data center-დან მეორე data center-ში მიგრირდებიან. ვიყენებთ ინფრასტრუქტურას როგორც კოდს, ვიყენებთ თანამედროვე ლოგირების სისტემას და უკვე ჩვენი მაგალითად core banking-ის აპლიკაცია KRYS-ის კლასტერში დევს. KRYS მოკლედ ეძახიან კუბერნეტის. ეს ჩვენი მაგალითი არის, თუმცა უამრავი სხვა მაგალითი არსებობს სოფლიოში, თუ რატო გადაწყვიტეს ტექნოლოგიურ კომპანიებმა მონოლითიდან cloud-ზე გადასვლა. ერთ-ერთი კარგი მაგალითი ქონდა Netflix, რომელმაც დაახლოებით 10 წლის წინ, 15 წლის წინ დაიწყო ესეთი მიგრაცია და მან სწორედ ასე გააკეთა ჯერ თავისი მონოლითური არქიტექტურა, მიკროსერვისებად დაშალა, ხოლო შემდეგ ნელ-ნელა cloud-ში აიტანა. კიდე რა საინტერესო პროექტებს აკეთებს საქართველოს ბანკის ტექნოლოგიური გუნდი? გამოყოფთ ერთ ძალიან მასშტაბურ პროექტს, ეს არის Connected Core, რომელიც ძალიან დიდი და მასშტაბური პროექტია. Connected Core-ის საშუალებით ჩვენ შევამცირებთ დამოკიდებულებას ჩვენს core სისტემაზე, შევქმნით თანამედროვე მიკროსერვისულ არქიტექტურაზე არსებულ სისტემებს, რომელსაც ექნება დისტრიბუცია, მონაცემების დისტრიბუცია და ექნებათ enterprise hub-ი, data-სი, რაც საშუალებას მოგცემთ ყოველგვარი downtime-ების გარეშე გასილების სწრაფად და ხარისხიანად მივაწოდოთ ჩვენი პლატფორმები ჩვენს მომხმარებლებს. თუმცა ეს არ არის ყველაფერი. Connected Core-ის გარეშე ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს ვაკეთებთ. ერთ-ერთი მათგანი არის Elasticsearch-ი. Elasticsearch-ის საშუალებით ჩვენ მონოლით არქიტექტურიდან გავიტანთ ამონაწერებს თანამედროვე ტექნოლოგიებში და რის შედეგად საბანკო ამონაწერი გახდება გასილებით უფრო სწრაფი და მარტივად გენერირებადი. ცალკე თემა არის VDI. VDI-ის საშუალებით ჩვენ ვაძლევთ ჩვენს თანამშრომლებს წდომას ნებისმიერი ადგილიდან თავის კომპიუტერზე. რეალურად მათი კომპიუტერები ინახება ჩვენს data center-ებში და ძალიან მარტივია სამართავად. VDI-ის ტექნოლოგიების გამოყენებით COVID-ის დროს დაახლოებით ერთ კვირაში მოახერხეთ ჩვენი თანამშრომლების სახლში უსაფრთხოდ გაყვანა, რამაც საკმაოდ დადებითი ეფექტი მოგცა. ამ არქიტექტურას, მიკროსერვისებს აქტიურად ვიყენებ data-ს მიმართულებაში, დატკერძო data processing-ში. data-ს მიმართულება საკი დიდი მიმართულებაა და მასზე ჩემი მეგობრები მომავალში ისაუბრებენ. ასევე ვიყენებთ მიკრო ფრონტენდის ნაწილში და როგორც ბექის ნაწილში გვინდა მიკროსერვისების გამოყენება, ასევე ფრონტის ნაწილში გვინდა მიკროსერვისების გამოყენება. ეს არის აი ძალიან თანამედროვე ასე ვთქვათ ტრენდი, რომელიც რამდენიმე წელია რაც აქტიურად ვითარდება მსოფლიოში და ჩვენს გვინდა რომ ასაუბროთ ასე ვთქვათ მხარი და ღია ბანკინგის შესახებ ჩემო მეგობრებო, უკვე იცაუბრეს ამ პლატფორმაშიც ვიყენებთ მიკროსერვისებს და თანამედროვე არქიტექტურას. რომ შევაჯამოთ,
რა და უფრო საინტერესო გავხადოთ ჩემი პრეზენტაცია, მოგიყვებით რა მოხდა 10 წუთის განმავლობაში, იმ 10 წუთის განმავლობაში, რასაც მე თქვენ გესაუბრებოდით, 11000 ავტორიზაცია გაკეთდა მობილ ბანკში ამ პერიოდში, რაც დაახლოებით პარიზის ოპერის ტევადობის 5-ჯერ უფრო დიდი მასშტაბია, 48000 ნოტიფიკაცია გაიგზავნა ჩვენს მომხმარებლებთან ამ პერიოდში, რაც პარკ დე პრენსის სტადიონის ტევადობა არის პარიზის გარშემოტრიალებს და 55 კილოვატი ელექტროენერგია დაიწვა ჩვენ დატა ცენტრებში, რაც 30 წუთის განმავლობაში გაანათებდა ეიფელის კორსკს. ეს არის ის ტექნოლოგიები და ის ტრენდები, რასაც საქართველოს ბანკი უახლოეს მომავალში ნერგავს და დანერგავს, რომ ჩვენი პლატფორმები და სისტემები კიდევ უფრო მდგრადი, კიდევ უფრო ხარისხიანი და კიდევ უფრო მასშტაბირებადი იყოს. დიდი მადლობა.